Dilam shvitobis, mogesalmebit, vinc ekhla shemogvirtda, shegaxsnemt rom uqurebt imedis dilas, ratkoma unda, chventan ertat. Ratkoma unda da me mindats argevginat chveni dgemandeli stumrebi, anu pirveli stumrebi da qvas arachveulebivi stumrebi da modi me gavatsnob ჩვენს მოყვებულს, ჩვენს სტუმრებს. ესე იგი, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან შოთა რუსთაველისა და ზაქარია ფალიაშვილის სახელობის პრემიების ლაურეატი, სახალხო არტისტი, კონსერვატორიის პროფესორი, ლეგენდარული დრამატული სოპრანო, ქალბატონი ცისანა ტატიშვილი. Dilam shvitobis, ქალბატონო ცისანა. Და ქალბატონ ცისანას ბიოგრაფიული წიგნის ავტორი, ჟურნალისტი კახა ლაზარიშვილი. Dilam shvitobis. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენთან. Da, ჩვენ ვიცით, რომ ზაქარია ფალიაშვილის 140 წლისთან დაკავშირებით ქუთაისის ოპერის თეატრში იმართება კვირეული. ქალბატონო ცისანა, თქვენ როგორც ფალიაშვილის ოპერების საუკეთესო შემსრულებელს მოგიწვევენ ერთ დღეს. Კონკრეტულად როდის გამართება თქვენი შემოქმედებითი საღამო? კონკრეტულად ხვალ საღამოს, როგორც ვიცი 6 საათს. Და რა იგეგმება? იგეგმება, იცით რა, ნაჩვენები იქნება ფილმი, ჩემი ფილმი, უნიჭიერეს იმ სახის რეჟისორის სალომე კობახიძის. Მიერ გადაღებული. გადაღებულია ეს ფილმი, ძალიან კარგი ფილმია, მე კმაყოფილი ვარ ყოველ შემთხვევაში. Და მოსწონთ ხალხსაც, ის ფილმი იქნება პირველ განყოფილებაში. Და მერე იქნება სპექტაკლიდან და საერთო ჩემი სიმღერა მე უკვე აღარ მღერი ვარ. ეს მინდა და გვეკითხე სიურპრიზ ხო არ გვიმზადებთ არა სამწუხაროდ. სამწუხაროდ ეგრეა უკვე. ძმა რო გარდამეცვალა, მის შემდეგ მე ხმა არა მომიღია საერთოდ. Და აი ესეა. Და აი გალა კონცერტი იქნება, იქ მონაწილეობას მიიღებენ ქუთაისის დასის მსახიობები და ალბათ გუნდიც და ორკესტრიც, დირიჟორიც. Კიდე ვინ მიღებულოს მონაწილეობას? კი, საქართველოს ისა თბილისიდან წამოსული ხალხიც არის მიიღებენ მონაწილეობას ოპერის თეატრის მომღერლები. Ვინ თუ შეიძლება როგორ? აი, არ ვიცი, იცი. უნდა ყოფილიყო სიურპრიზია. არა, იცით რა, სიურპრიზი არ არის. უნდა ელდარ გეწაძე და ის წამოსულიყო, რა ქვიან, თემურ გუგუშვილი, მაგრამ ვინაიდან გამოცდები ისე გამართეს ეხლა კონსერვატორიაში, ესე იგი 24-შიც უნდა იყვნენ იქ და ამიტომ ვერ წამოვიდნენ. ეს პირველი კონცერტია თბილისის გარეთ შემოქმედებითი. უნდა წამოსული. ბატონო? ეს პირველი შემოქმედებითი კონცერტია საღამოა თბილისის გარეთ თუ? არა, თბილისის გარეთ არა, მე ძალიან ბევრი საღამოები მქონდა რუსეთშიც და ასე ვთქვათ, საზღვარგარეთაც და ძალიან საქართველოში მე მარტო შარშან გაიხსნა თქვენი ვარსკვლავი საქართველოს. შარშან გაიხსნა. მე მინდა ბატონ კახასთან გადავიდე, შეკითხვით, გამოიცა ავტობიოგრაფიული წიგნი ქალბატონ ცისანა ტატიშვილის, აი თუ შეიძლება რომ ვაჩვენოთ. ახლა და მისი ავტორი არის ბატონი კახა და მე მინდა გადავიდე კითხვით, რა თქმა უნდა, თქვენი პირველი ნამუშევარია ეს როგორც წიგნი? კი. ანუ პირველად შეეხეთ ციგნს, ხო? კი, ჩემი პირველი ნამუშევარია. სხვათაშორის მე არ მქონდა გადაწყვეტილი, რომ ქალბატონ ცისანას ციგნი დამეწერა. Მე უბრალოდ შევთავაზე იდეა, იმიტომ რომ ქალბატონ ცისანას შემოქმედება იმდენად მასშტაბური და საერთაშორისო მნიშვნელობისაა, რომ ის მსოფლიო კულტურის საგანძურს წარმოადგენს და რა თქმა უნდა, ბევრი მუსიკის მცოდნისთვის იდეაში იყო რომ დაეწერათ მის შესახებ წიგნი, მაგრამ ერთი დიდი პრობლემის წინაშე დგებოდა ყველა, არისო ფინანსური საშუალება და ხარჯი, რომ დაბეჭდილიყო წიგნი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, მე ამისთვის არ მიმიქცევია ყურადღება, შეუდექი წიგნის წერას და სადღაც 8-9 თვის განმავლობაში დავამთავრე დაწერა, მე ითარგმნა ორ ენაზე, ინგლისურად და რუსულად და უკვე გამზადებული სამივე ვერსიით თხოვნით მიუმართე ბატონ გურამ ქაშაკაშვილს. ეს არის ადამიანი ქართული საოპერო ხელოვნების დიდი ქომაკი და უშუალოდ ქალბატონ ცისანას დიდი თაყვანის მცემელი და მისი შემოქმედების გულშემატკივარი, რომელმაც თქვენ წარმოიდგინეთ, გამომიწოდა დახმარების ხელი და დამბირდა, რომ დაბეჭდვის ხარჯებს მთლიანად თავის თავზე აიღებდა.
Da, ai ase daibata Calbatonicisanas biografiuli tsigni, romelis darcheba istoriyas da amamaval taobebs. Me martal maintereses randomnat rtuli iqo am tsigze mushaoba. Icit ra rtuli iqo zalian. Nu asoti didi shemokmedi adamianis autobiografiis zalian didi pasokhisgebloba tavista. Zalian rtuli iqo, imton gitkharit rom me ar mkonda gadaqvetili, ubralot shevtavaze ro vinmes daebejda da Calbatonicisana daeceroba. Zalian perni iqve, ki musikatsobnebi qolani, magra agar shevatsuxe ertkhel da orje natqa mi mkonda ro daeceqat shemi tsigni. Și am pierdut, ma gram, ragața, ercarșe, ragața, ubedurova, meore, se simte ca mese se da. Merec, aham, tabi stau zeia, e ca zeia, martla, aham, ruar, copili, o, drese, signiari, knemo. Da, am de nat, ma copili. Merec, ma copili, va, indro, zalien, ma cap, star, mut. Cahari unici, e resia, da, mie, da, arace ule brivi, pirone, da, ai rogut și ul, si se ucure, da, arace ule brivi, da, mie. Da, unici, e resia. Ანუ ციგნი პირველად გამოესეც, ხო, რამდენად დაინტერესდით ამ სფეროთი და არ თუ რაღაც. არა, მე დაინტერესებული ვერ რაღაც ახალს ვიგებ. აი, აფრიდან არის დაინტერესებული პატარა. Მე ოპერის თეატრში არ დაობადებულა, თორე იქ გავიზარდე და Calbatonicisana სპექტაკლებზე ვარ გაზრდილი და ეცით, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ხა ციგნის წერის პრეტენზია არასდროს არ მქონია. Და ვერც გავბედავდი, უბრალოდ Calbatonicisana თვითონ შემომთავაზა, რომ იქნებ კეცადაო და დაგეწევაო და თუ გამომიცხადებთ ნდობას დიდი სიამოვნებით მეთქი ვთხარი და ამიტომ მოვკიდე წიგნში გამოყენებულია უნიკალური ფოტოარქივი საზღვარგარეთული და ადგილობრივი პრესის მიმოხილვა რომელიც იბეჭდებოდა იმ დროის ყველა პოპულარულ გამოცემაში ოდესაც Calbatonicisana შემოქმედებით ზენიტში იყო ასევე გამოყენებულია მისი ქართველი და უცხოელი კოლეგების გამონათქვამები Dar atunci când ce-mi stă văzut de viață emoție, bi romelit mirebuli în conda, Calbatonicisana spectacle, bi smas menistros. E talent, dar mai interesant, ce-i mă dau ți-l pot ca veți să vin. Bă, bi dima duba. E sigur, e gata, e doar și aric neva. Să nu ce-i ne tu ca morce ulei Adamian. Cerseti, Adamian e să uci, ești talian. Da, amitom, am Adamian, am ne, cam e ca didi sa ciucari, patona gurama, და მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მას და ეს იქნება უბრალოდ საჩუქრებისთვის ეს წიგნი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ გვაქვს პატივი რომ ეს საჩუქარი გქონდეს. Მე დავამატებ რომ ხვალ საღამოს გამართება Calbatonicisanas საღამო შემოქმედებითი საღამო ქუთაისში. Მე მინდა დაგემშვიდობოთ დიდი წარმატება გესურვოთ. Ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწანდით ჩვენთან. კარგად. Ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის და ქრონიკის დროა.